მოგესალმებით კოლეგებო. ყველას გვესმის რომ საარჩევნო კამპანია, ასევე არის პანდემია, მაგრამ კამპანიიდან გამომდინარე კი არ საუბრობ. ჩვენ ხვდებით ყოველდღიურად უამრავ ადამიანს. ჩვენ კოლეგებთან ერთად მოვიარეთ მთელი საქართველო და მათი სათქივარი მინდა რომ დღეს კიდევ ერთხელ აქ გავაჟღერო. ადამიანები საუბრობენ, სრული ნიჰილიზმია საზოგადოებაში, უიმედობა და საუბრობენ ძალიან მარტივ საკითხს გვისვამენ ყველას. რატომ არ ისმის მათი ხმა, მათი სათქივარი ამ პარლამენტში და მე ვესაუბრებოდი მათ რომ თქვენ უმრავლესობა ქართულოცნების განსაკუთრებით არ გძნობთ ანგარიშვალდებულებას და პასუხისმგებლობას ხალხის წინაშე, მაგრამ გადაწყვეტილების მექანიზმები ერთ-ერთი თქვენ ხელშია, ხო? და ყველა გადაწყვეტილებას, ყველა мотиваციას იღებთ ძალიან მარტივი ლოგიკით, ხო? უმრავლესობა ვერ მოხდებოდი თქვენ აქ საქართველოს პარლამენტში და ვალდებულებას გძნობთ ერთი ადამიანის ივანიშვილის წინაშე. და როცა ივანიშვილის მადლიერებით და საკუთარი სარგებლის იღებ გადაწყვეტილებას, აი მაშინ ხდება ადამიანების გაქრობა პოლიტიკურ ცენტრიდან, მათი სათქივარის გაქრობა პოლიტიკურ ცენტრიდან. ალბათ იკითხავთ რომ რა მაძლევს ამის საფუძველს, ხო? საფუძველს მაძლევს როცა უმრავლესობის ლიდერები გამოდიან და ამბობენ რომ ჩვენ ანულირება გაუკეთეთ 19 აპრილის შეთანხმებას. გეკითხებით რას გაუკეთეთ ანულირება? ევროპულ გზას გაუკეთეთ ანულირება? უბრალოდ სამართლიანი არჩევნების ჩატარებას გაუკეთეთ ანულირება? სამართლიანი სასამართლოს მოთხოვნას გაუკეთეს ანულირება? ის რომ ქვეყანაში პოლიტიკური დევნა არ უნდა იყოს, ამას გაუკეთეთ ანულირება? მაგ მაინტერესებს მართლა რისი ანულირება მოახდინეთ, რომ ამ ქვეყანას არ ჭირდება? თუ მეუბნებით რომ ხალხის ინტერესებს გამოხატავთ, ევროპული გზა იყოს ზუსტად 19 და არის 19 აპრილის შეთანხმება და თუ ასე გავაგრძელებთ, ხო, პირდაპირ გეტყვით, თქვენ უნდა მოემზადოთ ეხლა, ამას ხალხი არ გაპატიებს, უნდა მოემზადოთ წასასვლელად და ოპოზიციაში ყოფნისთვის. და ოპოზიციაში ყოფნა სწირდება მაღალი პოლიტიკური კულტურა და ის კულტურა, რომ ერთ ადამიანს უნდა ასიამოვნოთ და ასე მიიღოთ გადაწყვეტილება, ეს არ წაადგება საქართველოს და სწორედ ეს არის ქვეყნის და საქართველოს ინტერესების ღალატი, რაზეც საუბრობს პრემიერ-მინისტრი. ამაზე მინდოდა რომ მეთქვა ერთი-ორი სიტყვა. მადლობა.